და ამ უპრეცედენტო გადაწყვეტილებაზე ახლა დემნა დევდარიანი ფორმულის კორესპონდენტი ვაშინგტონიდან ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა გავლენა შეიძლება მოახდინოს. მოგესალმებით დემნა, ამ მართლაც უპრეცედენტო გადაწყვეტილებამ ტრამპის სამომავლო გეგმებზე გახდეს ამერიკის შემდგომი პრეზიდენტი. სოფო, ეს ნამდვილად პირველი და ისტორიული შემთხვევაა ამ ქვეყნის ისტორიაში და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ დონალდ ტრამპი არის ის საჯარო ფიგურა ამერიკის ყოველდღიურობაში, რომელმაც თითქმის დეკადის განმავლობაში გაუძლო ისეთ პოლიტიკურ ქარტეხილებსა და სკანდალებს, რომელიც სხვა შემთხვევაში სხვა ადამიანების პირობებში მათ აუცილებლად პოლიტიკურად დაასამარებდა. ძალიან რთულია შედეგებზე საუბარი იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ ეს არის პირველი და ისტორიული შემთხვევა ამ ქვეყნის ისტორიაში. არ არსებობს პრეცედენტული ცოდნა ან რაიმე ანალიტიკა ამ შემთხვევის უკან, რომელიც დაშვებების განსაზღვრების საშუალებას მოგცემდა იმის შესახებ, თუ ამ ვერდიქტს რა მასშტაბის გავლენა შეიძლება რომ ჰქონდეს საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებზე. რაც ვიცით, არის ის, რომ ვერდიქტამდე ჩატარებული სოციოლოგიური კვლევების მიხედვით გამოკითხულ ამერიკელთა 2/3 თვლიდა, რომ რომელიმე საქმეზე და დონალდ ტრამპის წინააღმდეგ მიმდინარეობს 4 სამართლებრივი დავა, რომელიმე საქმეზე გამომტყუნებელი განაჩენი ვერ მოახდენდა მათ გადაწყვეტილებაზე გავლენა. ასევე ვიცით, რომ ამავე გამოკითხვებით, ვერდიქტამდე გამოკითხვებით, დამოუკიდებელი ამომრჩევლის, ეგრეთ წოდებული independent voterები ამერიკის establishment-ში, მათ ისინი ამბობენ ამ გამოკითხვებით 10-დან 20%-ამდე, რომ გამამტყუნებელი განაჩენის შემთხვევაში ისინი გადახედავენ საკუთარ არჩევანს საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის. ასე რომ საფრთხე ნამდვილად რეალურია დონალდ ტრამპისთვის ამ მიმართულებით ელექტორალური თვალსაზრისით, და ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს მისი ამ ვერდიქტის პერსონალური ადამიანური ისტორიის განზომილებაც. ძალიან ბევრი წერს, რომ დონალდ ტრამპის გამამტყუნებელი განაჩენი და ეს ვერდიქტი დააზიანებს მის ყველაზე ერთ-ერთ ძლიერ ელექტორალურ ბაზის, რომლებიც არიან ამერიკელი ქალები. ისინი დემოგრაფიულად ყველაზე დიდი ჯგუფია ამომრჩევლისა, და ამ ვერდიქტმა, რაც დაადასტურა არამხოლოდ 12 ნაფიცი მსაჯულისთვის, არის ის, რომ შეკრებილი მტკიცებულებებით და მოწმეთა ჩვენებებით დადასტურდა, რომ იმ დროს, როდესაც დონალდ ტრამპს ყავდა ახალშობილი და მისი მეუღლე მელანია ტრამპი იყო სახლში ახალშობილთან, ის მას ღალატობდა პორნო ვარსკვლავთან. ეს არის ის პერსონალური ადამიანური განზომილება ამ ვერდიქტისა, რომელიც უამრავი არაერთი საარჩევნო ანალიტიკოსის აზრით გავლენას მოახდენს სწორედ ქალი ამომრჩევლების გადაწყვეტილებაზე. ასე რომ საფრთხე დონალდ ტრამპისთვის ძალიან რეალურია. კი ბატონო, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ ოჯახური და ასეთი პერსონალური საკითხები ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ხოლმე საპრეზიდენტო კამპანიაში, ამერიკულ საზოგადოებაში, მით უმეტეს კონსერვატიულ საზოგადოებაში, ნაწილში, და ეს არის თემა, სკანდალი ამ მიმართულებით არაერთი წინა პრეზიდენტის შემთხვევაში. ნახეთ, ჩვენ თუმცა შენ ახსენე, რომ ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პირველად არის სისხლის სამართლის დამნაშავე ცნობილი პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში. აქვს კითხვა, მაქვს ასეთი: ივლისში გამოცხადდება მოსამართლის მიერ გადაწყვეტილება, გაუშვებს თუ არა მას ციხეში, თუმცა ალბათ ნაკლებად სავარაუდოა ასეთი ტვირთი იკის, რომ სასამართლომ საპრეზიდენტო არჩევნების წინ როგორია მოლოდინები, სასამართლო ყოველთვის ერიდება პოლიტიკურ საკითხებში ჩარევას, მაგრამ სამართლებრივი გადაწყვეტილებები მისაღებია ხოლმე. ანალიტიკოსები რას ამბობენ ამ კუთხით? ნახავთ ტრამპს გისოსებს მიღმა? კი, ვარაუდი ესეთია, რომ გადაწყვეტილებას არ მიიღებს მოსამართლე და არ დაუწესებს დონალდ ტრამპს პატიმრობას. დიდი ალბათობით ეს იქნება ან ჯარიმა, როგორც იუჟეთში იყო ნათქვამი, ან იქნება პირობითი მსჯავრი, ეგრეთ წოდებული პრობაცია. ასევე ძალიან დიდი ბუნდოვანებაა სწორედ ტექნიკური საკითხების მიმართ, თუ კი აღმოჩნდა ისე მოსამართლის გადაწყვეტილებით, რომელიც 11 ივლისს გამოქვეყნდება, რომ დონალდ ტრამპი უნდა განთავსდეს ციხეში, როგორი იქნება საიდუმლო სამსახურის როლი. კიდევ
ვერთხელ, რადგან არ არსებობს პრეცედენტი ამ ქვეყნის ისტორიაში, უცნობია ტექნიკურად როგორ შეძლებს ციხეში საიდუმლო სამსახური დაიცვას ყოფილი პრეზიდენტი. რაც მოახერხა წარმატებით დონალდ ტრამპმა და მისმა წინა საარჩევნო კამპანიამ იყო ის, რომ ვერდიქტის გამოცხადებიდან 24 საათი დასჭირდა მის გუნდს, რომ 35 მილიონი დოლარის შემოწირულობების შეგროვება მოეხერხებინა მხოლოდ ონლაინ. უნდა ვივარაუდოთ, რომ მომდევნო დღეების განმავლობაში და ალბათ არჩევნების დღემდე, 5 ნოემბრამდე, ისინი შეძლებენ, რომ კაპიტალიზება არა მხოლოდ ფინანსური და პოლიტიკური, არამედ ელექტორალურიც მოახდინონ ამ შემთხვევაზე. და კიდევ ერთხელ, ეს იყო მანჰეტენის ვერდიქტი, იყო შტატის დონეზე მიღებული სასამართლო გადაწყვეტილება. ამის გარდა ჩვენ ვიცით, რომ ტრამპის წინააღმდეგ მოქმედებს სამი სხვა სასამართლო დავაც, რომელთა შორის ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ვაშინგტონში, დედაქალაქში მიმდინარე ფედერალური საქმე. ვაშინგტონის სასამართლო დონალდ ტრამპს ედავება 2020 წლის არჩევნების გაყალბების მცდელობას და ეს არის ფედერალური დონის საქმე, თუმცა ძალიან მაღალი ალბათობა იმისა, რომ არც ერთი ამ საქმეთაგანი საშელის სახე და გადაწყვეტილება ვერდიქტი ვერ მოუსწრებს არჩევნების დღემდე და ნიუ-იორკის მანჰეტენის кейსი არის ერთადერთი, რომელიც 5 ნოემბრამდე უკვე გვეცოდინება ამ საშელის სახე, რომელსაც კიდევ ერთხელ 11 ივლისს გამოაცხადებს მოსამართლე. კი ბატონო, და სულ ბოლოს როგორი იყო დემოკრატების გამოხმაურება? ჩვენ ნახეთ, ბაიდენმა დაწერა ფანდრაიზინგის გვერდზე, რომ ერთადერთი გამოსავალი, რომ ოვალურ კაბინეტში არ დაბრუნდეს ტრამპი, მისი დამარცხება საარჩევნო ყუთებთან არჩევნების დღეს. ეს დაეთყო თუ არა ბაიდენის, ასე ვთქვათ, ან დემოკრატების განცხადებებს? არის მთავარი თემა მათ დისკურსში, არ არის, იყენებს ამას ოპონენტი, არ იყენებს? როგორ არის მან ეს პოლიტიკური დისკურსი შეცვალა თუ არა ტრამპის ამ გადაწყვეტილებამ, ტრამპის შესახებ ამ გადაწყვეტილებამ? ბაიდენისთვის ძალიან დიდხანს იყო არჩეული ესეთი სტრატეგია, რომ სრულიად უგულებელყო დიდი ხნის განმავლობაში არაკეთებდა ის განცხადებებს დონალდ ტრამპის მიმდინარე საქმეებზე. გუშინელი შემთხვევა იყო პირველი, როდესაც მან პრესკონფერენცია მიუძღვნა, თქვა, რომ კანონის წინაშე შეერთებულ შტატებში არის ყველა თანასწორი. არაერთი ვიდეო ნახე TikTok-ზე დემოკრატი კონგრესმენებისა და სენატორებისაც, ისინი ერთმანეთს ულოცავენ, არის ამ მხრივ ხიარული განწყობა, ისინი ზეიმობენ ამ ვერდიქტს და რა თქმა უნდა, ეს მართვის პოლიტიკურად არის დიდი დივიდენდი და პოლიტიკურად მომგებიანია ტრამპის წინააღმდეგ ნახოს ამერიკელ მამორჩეველმა მიღებული გამოტყუნებელი განაჩენი. გამოხმაურებები არის მრავალფეროვანი. რესპუბლიკური მხარე მაგალითად ადანაშაულებს სასამართლო სისტემას, რომ არის პოლიტიზირებული. ეს ტრამპის მესეჯებიდან ძალიან ადვილად იკითხება. ის ადანაშაულებს მოსამართლეს, რომ არის პოლიტიკურად მოტივირებული, რომ ვერდიქტი არის გაყალბებული და ასე შემდგომ. ამიტომ გამოხმაურებები მრავალფეროვანია. მომდევნო თვეების განმავლობაში ვნახავთ, როგორ ითარგმნება უკვე დონალდ ტრამპის გამოტყუნებელი ვერდიქტი საარჩევნოდ და როგორ აისახება ეს უკვე 5 ნოემბერს. კი. კი ბატონო, კვლევები და შემდგომ 5 ნოემბერი ჩვენ არაერთხელ ჩაგვთავთ ამ პერიოდში დემნა ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე პროცესები, რა საპურველია, აქტუალობას არ კარგავს. სულ ბოლოს რამე სიახლე ხომ არ არის სანქციებთან დაკავშირებით, საქართველოსთან კავშირში? ჩვენ ამას მომავალ კვირას უნდა ველოდოთ დიდი ალბათობით. ძალიან მოკლედ რომ მითხრათ და გემშვიდობთ. რა თქმა უნდა, არის მოლოდინი, რომ მომდენო კვირაში შეიძლება ვნახოთ რაიმე კონკრეტიკა აქ სანქციებთან დაკავშირებით, თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტმა ძალიან კაფიოს თქვა ერთ-ერთ ბოლო ბრიფინგზე, რომ ფედერალური კანონი იცავს იმ პირთა სიას, რომლებიც სანქციების ნუსხაში შევლენ და სახელმწიფო დეპარტამენტი დიდი ალბათობით არ გაასაჯაროებს სახელებსა და გვარებს იმ პირებს, რომლებიც დასანქციებასაც აპირებს, თუმცა არსებობს ერთი საგამონაკლისო წესი, სახელმწიფო მდივანი ბლინკენი ვალდებულია, რომ კონგრესს მიმართოს და მას აქვს ვალდებულება, რომ 60 დღის განმავლობაში წარმოდგინოს რეპორტი, სადაც უნდა ასახოს დეტალებში მიღებული გადაწყვეტილებები. როგორც იცით, კონგრესი ავალებს აღმასრულებელ ხელისუფლებას, ამ შემთხვევაში სახელმწიფო დეპარტამენტს, რომ შეადგინოს სია. აი, შესაძლოა, რომ ბლინკენის მიერ წარდგენილ რეპორტში და ანგარიშებში ვნახოთ გარკვეული სახელები და გვარები, თუმცა ეს
ნაკლებ სავარაუდოა, მაგრამ კიდევ ერთხელ რა შეიძლება ფინანსური ტიპის სანქციებს, რომელსაც კურირებს და აღასრულებს ხაზინის დეპარტამენტი, ისინი ყოველთვის ჩემი პრაქტიკაზე დაფუძნებით შემიძლია გითხრათ, რომ ისინი ყოველთვის ასაჯაროებენ სანქცირებულთა სიას, ამიტომ დავილოდოთ მოვლენებს. მოგვიყურეში საუბრობთ ნახავთ რაღაც კონკრეტიკა იქნება. კი ბატონო, დიდი მადლობა დემნა დევდარიანს. კომპეტენტური ანალიზი